სოფო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოყავით დრო. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი არის თქვენთან ინტერვიუ. Მადლობა კიდევ ერთხელ. Მადლობა თქვენ ინტერესისთვის. მოდი დავიწყოთ საუბარი დღევანდელი ღონისძიებით, გამომდინარე იქიდან, რომ გლობალაიზისთვის არ იყო მარტივი, გლობალაიზის გუნდისთვის ბრიტანეთში გამართა ასეთი მასშტაბური ღონისძიება და თქვენთვის ქართული დიასპორისთვის რამდენად მნიშვნელოვანია იმ ქართული სტარტაპერებისთვის, ექსპორტიორებისთვის, ინვესტორებისთვის დღეს აი ეს კონფერენცია ლონდონში. Ძალიან მოხარული ვარ, რომ გლობალაიზის საერთაშორისო კონფერენცია იმართება ლონდონში. ესიც იცით, რომ პირველად სტარტდება ასეთი მასშტაბის ღონისძიება და კონფერენცია ლონდონში, თუმცა ასევე ვიცით, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ძალიან შეზღუდული იყო ზოგადად მსგავსი ღონისძიებების ჩატარება. ამიტომ ვიტყოდი, რომ საკმაოდ დროული გადაწყვეტილება იყო, რომ ზუსტად ლონდონში ჩატარებულიყო გლობალაიზის ამგვარი ღონისძიება. დიასპორასთან ურთიერთობა ცხადია ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც საელჩოსთვის. ამჯერად ყურადღებას გავამახვილებ დიასპორის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც კონკრეტულად ინოვაციურ ტექნოლოგიურ პროექტებში არიან ჩართულები, წარმოადგენენ სტარტაპ კომპანიებს და ჩვენ ხედავთ, რომ დასწრების მიხედვით ძალიან დიდი ინტერესი არის, როგორც დიასპორის წარმომადგენლების მხრიდან, ასევე ინვესტორების მხრიდან და მეწარმეების მხრიდან, რომლებიც ასე ვთქვათ, ორი დღის განმავლობაში ერთმანეთს უზიარებდნენ, თუ როგორ შეიძლება სამომავლოდ კიდევ უფრო მეტად გავაფართოვოთ და გავაძლიეროთ ეს თანამშრომლობა. ცხადია, რომ ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის საელჩოს მუშაობის, რომ მეტი ინვესტიცია მოვიზიდოთ საქართველოში ბრიტანეთიდან. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით ძალიან ბევრს მუშაობთ და ვფიქრობ, რომ ასეთი ღონისძიებებიც ეხმარება ერთი წვრილი ინფორმირებას, ინვესტორების ინფორმირებას, რომ თავად ხედავენ, თუ რას წარმოადგენენ ის სტარტაპ კომპანიები, რა პოტენციალი აქვს საქართველოს და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პოტენციალი, იმიტომ რომ არაერთი წარმატებული მაგალითი გვაქვს ჩვენ უკვე და ძალიან ამაყები ვართ ამით, რომ მეწარმეები სულ უფრო და უფრო ავლენენ თავიანთ ნიჩს, თავიანთ შემოქმედებას, თავიანთ ასე ვთქვათ ცოდნა სამიმართულებით და ის, რომ ლონდონი არის არაჩვეულებრივი ადგილი იმისთვის, რომ ჩვენ ეს კავშირები დავამყაროთ, ესეც ხომ ყველამ ვიცით და ძალიან მივესალმები მე ამ ღონისძიებას ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად დავუჭირეთ მხარი გლობალაის, ასე რომ ძალიან დროული და საჭირო კონფერენცია არის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის თქვათ პირველი ლონდონში, მაგრამ ეს გაგრძელდება და მასშტაბებით გაიზრდება ამისი და ამისთვის ჩვენ ვარ გვაქვს სრული მზაობა როგორც საელჩოს, რომ ეს მასშტაბები გავზარდოთ იმისთვის, რომ მეტად წარმოვაჩინოთ ჩვენი პოტენციალი და მეტად დავაკავშიროთ იმ საჭირო კომპანიებს და ადამიანებს, რომლებსაც მეტი ინფორმაცია გაუჩნდებათ საქართველოს შესახებ. საინტერესო არის აი შესაძლებლობებზე, როდესაც ვსაუბრობთ, თქვენი მხრიდან მოისმინონ იმ სტარტაპერებმა, ექსპორტიორებმა, დამწყებმა ბიზნესის წარმომადგენლებმა, რა სჭირდებათ მათ იმისთვის, რომ ბრიტანეთში მეტად გაძლიერდნენ, ბაზარი აითვისონ და სწორი სვლებით მივიდნენ იმ შედეგამდე, რაც მათ სურთ. რა სჭირდებათ დღეს მათ ბრიტანეთში შემოსასვლელად? როგორც გითხარით, ლონდონში არის უდიდესი პოტენციალი და ცოდნა და ალბათ ძალიან კარგი იქნება, რომ მეტი კომუნიკაცია დამყარდეს ზუსტად აი ამ სეგმენტთან, რომლისგანაც აიღებენ საუკეთესო პრაქტიკას, საუკეთესო გამოცდილებას. კიდევ ერთხელ ძალიან ამაყები ვართ ჩვენ, რომ ასეთი მზარდი არის ქართული სტარტაპების ზოგადად და კომპანიები სულ უფრო და უფრო ხედავთ, რომ მათი რაოდენობაც იზრდება და მათი ხარისხიც იზრდება. თუმცა ეს არის საკმაოდ მოთხოვნადი ბაზარი და ამ ყველაფერს ჭირდება მუდმივი განვითარება. ამიტომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უკვე კარგად დაფუძნებულ კომპანიებთან ამ ქვეყანაში მეტი კომუნიკაცია ქონდეთ და ფეხი აუწყონ ბრიტანულ სისწრაფესაც და ბრიტანეთსაც, ცოდნას, ცოდნის გაზიარებას. ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საწყისი არის ეს ყველაფერი. თქვენს პოზიციას რომ დავუბრუნდეთ, სოფო, 2020 წლის აპრილიდან ხართ საქართველოს ელჩი ბრიტანეთში. არაერთი წარმატებული პროექტი გაქვთ განხორციელებული, ეს როგორც საქართველოში ვიცით, ასევე იციან ბრიტანეთში. თქვენ ყველაზე უკეთ გვეტყვით
საქართველოს გადმოსახედიდან, ხო, რომ ვიცოდეთ ჩვენს, რა სჭირდება საქართველოს მეტი ინვესტიციების მოსაზიდად. ანუ რა არის ის მთავარი რისკენაც უნდა იდგმებოდეს უფრო მეტი და დიდი ნაბიჯები, რომ საქართველო და ბრიტანეთი კიდევ უფრო მეტად დაუკავშირდნენ ერთმანეთს ეკონომიკურად, ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით და ბაზრების მეტად უფრო გაფართოებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის ჩვენი მუშაობის ინვესტიციების მოზიდვის ნაწილში, მეტი ვაჭრობის, სავაჭრო ურთიერთობების კიდევ უფრო გაზრდისთვის. Და ნამდვილად ეს, ვთქვათ, იმ სხვა პრიორიტეტებთან ერთად, რაც გვაქვს ორმხრივ, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში, თავდაცვა, უსაფრთხოება, პოლიტიკური დიალოგი, სავაჭრო ურთიერთობებს უკავია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი. აქვე გეტყვით, რომ ასევე ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენი მიმართულებით, რომ დაინიშნოს ბრიტანეთის წარმომადგენელი საქართველოში ვაჭრობის საკითხებში, რაც კიდევ უფრო მეტ სტიმულს მისცემს მეტი ინფორმირებულობის თვალსაზრისით. ეს არის მნიშვნელოვანი და ჩვენც ხელს უწყობთ მეტ კომუნიკაციას იმ კომპანიებს შორის, რომლებსაც პოტენციურად აქვთ ინტერესი საქართველოში ინვესტირების ჩამოსვლის დღიდან სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ამ კუთხითაც აქტიური კომუნიკაცია მაქვს ბრიტანეთის მთავრობასთან. ძირითადად რა ინტერესები იკვეთება ინვესტორების მხრიდან, ანუ რა მიმართულებებზე არის უფრო მეტი დაინტერესება საქართველოში ინვესტირება? ინტერესი იკვეთება სხვადასხვა სფეროში. პროდუქციის ექსპორტი არის ერთ-ერთი, ვთქვათ, მიმართულება. ჩვენთვის რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ღვინის ექსპორტი. Да ეს არის მზარდი ყოველ წელს და ძალიან მიხარია, რომ ეს დინამიკა არსებობს. ასევე სხვადასხვა პროდუქციის მიმართ, სხვადასხვა პროდუქტებზე, სხვადასხვა კომპანიასთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია, ინტერესი არის, პოტენციალიც არსებობს თანამშრომლობის და ვფიქრობ, რომ მომდევნო წლებში აი ეს ნაწილი ამ დაწილს კიდევ უფრო, ამ სფეროს კიდევ უფრო მეტად ავითვისებს. და ბოლო კითხვას დაგისვამთ და ამით დავასრულოთ ჩვენ ინტერვიუ. რა გეგმები აქვს საინტერესო საელჩოს 2023 წლისთვის? თუ არის და მემესმის გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, ყველაფრიდან გამომდინარე ინფლაცია და ასე შემდეგ, რთულია გრძელვადიანი გეგმების დასახვა, თუმცა თუ არის რაიმე კონკრეტული, რაზეც ეხლა მუშაობთ და სამომავლოდ? ძალიან კარგი კითხვა არის. ორ სიტყვას წლევანდელ წელსაც ვიტყვი, იმიტომ რომ 2022 ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო ორმხრივი ურთიერთობის დღის წესრიგისთვის, რადგან ჩვენ წელს გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენიდან 30 წლის თავი. შესაბამისად, ყველა ღონისძიება, რაც ჩვენ იანვრიდან განვახორციელეთ და ვაგრძელებთ, 30 წლის იუბილეს ფარგლებში განვახორციელეთ. მომავალ წელზე ძალიან საინტერესო კითხვა არის, რადგან სწორედ ვფიქრობ, რომ ის წელი მივუძღვნა სავაჭრო ურთიერთობების და ინვესტიციების მოზიდვის წლად. როგორ ვაკეთებთ ამას, როდესაც თემას ვირჩევთ, ყველა ღონისძიება მეტნაკლებად ცხადია. პოლიტიკური ნაწილი, თავდაცვა, უსაფრთხოება, ეს ყველაფერი გრძელდება, მაგრამ ყველა ღონისძიება კომუნიკაციის თვალსაზრისით აი ამ ერთი ქოლგის ქვეშ ვაქცევთ ხოლმე. შესაბამისად, მინდა გამოვაცხადო, რომ მომავალ წელს გვექნება ძალიან დიდი აქცენტი ზუსტად ამ მიმართულებით, რომ კიდევ უფრო მეტად მოვახდინოთ ინფორმირება ჩვენი ბრიტანელი პარტნიორების. ძალიან დიდი მადლობა თქვენი ინტერვიუსთვის ჩვენთან. წარმატებებს ვუსურებ, რა თქმა უნდა, საქართველოს საელჩოს ბრიტანეთში, თქვენს პირად გადაწყვეტილებებს, რომელიც დაგეგმილი გაქვთ, და რა თქმა უნდა, საქართველოს მეტი ინვესტიციების მოსაზიდად. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობთ.